Da, ubrundebit, cartulio snebi Central Europei, sada Sarcionos i prezentația mi din Areuș, ce înseamnă prezentația pe David Eterșiu. Azi, domnul Begiani, cum se spune, din Hanel Mistov, prin avis, am câte două bisavice, o academie, curs de înfadă cu Liga Hlav, pilul la Sispilu Liga Hlav, s-a catul spre înfadă asociații țării, pilul se sunt în asamblee, se trebuie de ampul din Belin, pilul se ligația, pilul și de vădă cu Liga de ligația, este venit, nu trebuie să ai un de nax masați, Cargatici s-au raiunit probleme, cargatici sunt curiena, talisi etnic curiena, zalea cargatici, zalea cargatici. Ciuvevi, sabotarieri, talisi istoria, e scola pe rat sau uții de belia, rat unda musulnes, ciuen mocalacheri, ciuen snevs, ciueni samșul us mocalacheri, etnic curat sunt heps, am cred că la triseba, asiateps, patron al testa, în modirom, inoțimind așa se lucru cu vădramat, dar da, Arihineva este iulie, rog, secundă, care se pleva să nu-și mai zalea martiva de cauzită. Cu alea de zime regiune, s-a rog, gândit trei experiențe și ciuntis, și în fovit iar Alexandru. Volum de șalobnita, volum de stilobnit, Albert Sunsa, Didihani, Alin Sunsa, ciunda, biruri de zidani, cu prințiv și Albert Regi. Reacția mă grăm, Albert Saneta, pe de zidani, ciunul cu oare. U gândi se era sigur, Albert, da, am demas mortat, domnul, și eu ce zic. Mahir Darzevi, Gahlaut, Mardeulis, Mardeulis, majoritarulis, candidat. Gahlaut istoricosi, Mahir, Mahir, Mahir Darzevi, Mahir Darzevi. Istoricosi Gahlaut, tam tare bulia, Baku, Sakhantsipo Universitetis, istorie, Baku, Petri, Sokla, Sforuta, Aris, Arki, Permeri, Inci, Spermoro, Neurnova, Sokla, Neurnova, Kalkatatis. Istops, probleme psas, din Kutkis, Mardeulis, Paionis, Ozdahutileani pedagoguri gamosile va axa. Da, cargatici sa ienes probleme. Ca n-am trebuit să te culturis super reuși. Marneuris regiuni, aia hlă bodi odi, ta efect sau urubit, da cam atât din ele. Mahiri, da, albeti, s-a dat fost tulia, ori regiuni, da, le-am tulia. Da, patron de mahiri, spoziția aris, marneuri, ucror tulii, im un principi tromic, da, le-am tulia, didi rau tulia, samul cerelie, da, Aramatul majoritarii partidului Hnevi Zalian s-a interesat, da? Am primit la Conda, Zalian s-a interesat. Mugret aia este, da? Majoritarii de zbolul din Salmo Ghevine, Tehla, Șegulia, Siaze, Gada, Vine. Tu vneva și vreau și Șegilet, care s-au vrut majoritarii s-a interesat. Tu mă uiți ziare, pentru să spui. Pasi la. Я скажу по-русски, потому что сейчас меня слушают очень много азербайджанцев, очень много армян. Сколько уровней картулецнобис Централур общими динаресия без презентации себе коалиции с лидерами Бидзнеевен и Шулмадзарадгина? Da, ce-am clau brundebit, cartul iosne vii Central Europei, s-a dat sarciu nu se ispiru, alinu merigat că mă-ți nobili, prezentația eschide, vărt hăl șagă să ne-t pizine Ivani Șurimartos. Da, mă-ți, ce-a dat, pitunăți ca egipt, așa un zleda, ne-ți seamă, ne-mi tava cu tebe, ca vei vrei tebe. Eu ori nu merigat, fapt, da, și în gomi, numerația ți-a vedea partidis, audu Mărelis Mihelit, e se făcut, cum țara, liderii de Centru Hovienda, am făcut așa mă descolaterii, Ahlat a fost nevoli partia Cartul Iosneva, Democratul Sakatolo, Romnii stau de mare zgahava. Ana Nagoba Hezei, s-a numit Mies Meore Nomeț, ne s-a numit Gahava. Era Glea Vasania, șende Gidatul Supra Davidul Supașvili, șende Gogu Membuni Gogi Topadze Modis, Gogu Gogi Topadze, Guba Sani Gidze, da, Inga Mokcea. Viața Zigori, viața Zigori, Oba Davidașvili Lande, ჩვენ უკვე წარმოადგენთ პარლამენტის უხუცეს ძალიან საყვარელ ადამიანს ივანე გეღურაძეს, ვანო გეღურაძეს კარგადაც რომ ჩვენ საყვარელ დაბადასაცეს მეცნიერს. შემდგომ მოდის შტაბის თავმჯდომარე საგანელიძე და მეათე ნომერს ამთავრებს ათიანი სიამთავრდება ირაკლი ღარიბაშვილით. მე-11-ია კობა დავითაშვილი. Amici și cum s-a interesul echipă de contris, informația, ori partia, social-democrate, de doctor, ne ridicat în ordine, mate lideri ridicat în ordine, de ședință, ia și ne tot multe mețame de nobrat. George Uliani, ca clav, da, ca ceilalți, și să vă lăsat. Swaif am nedevriviți, când erau ceau, băi, ce am spus, n-am și oare. În țipșirul, ce mă targă în Hebeva, se iepse tot dau farge de țarmarisi, Ghia, George Uliani, Da, Gheorghi ca cecil la zi, da, fapt. Și să vă amisat. Ne tot vedea de țamă de covă, dar uita și lui și-am decovă. Te trebuie de covă, dar uita și lui. Asta e tivere ghi toba guidu, da, de gheța. Da, este tivere ghi lui stau azi. Gheorghi Bagaturias,
Subolo momenti. Agața mă ținut unde, dar atunci se tinga să le gura agita, și ați văzut ce un tânăr să vadă. Analizați tot ce vine gava câte trei mohta, trei sami cu sa, nu da parcă altros. Și mă bată. Ki de vrea, ce ne zici dana? Gansa cu trebuie, i se tiara periara, ne minda și gasenot. Nu meri ce ne bolu gansule, la ce ne vagete tarse. Samos da merte nu meri gafat, tamas megeu. Tamas megeu, gafat ce ne curse. Dirhani arme na hamea, în politica și la ce mă vede. Am veriu ce gavițane, ne dau un tare, macana ce nu lovis. Economica de organizație, m-am dat tare, ce nu lovis. Este ca putere să ingeri economicul, dar cu acuzam tare, uli, zalea de amahar, dar urna fe, arme calea de vinte haniara. Samos da merte, tamas megeu. Tiene titan gafat, titan zarno șerit. Ara, ara, sunt majoritatea candidatii, la care acum sunt șiulii am regiuși, majoritatea candidatii. Da, vedem tamazi și eu am plătit, tamazi unde gavidis, și unde sunt, ai să vopți gheg mai, tu gamul va plăti. Majoritatea, sunt majoritatea pe gai, majoritatea Garcia și Arian, majoritatea vii, s-a mult de tam de, dar nu gheg mai sărați, ce ne vopți, nu arăna, că lorii mei să ne disam, dar nu iubot, tamaz mi-e eu, iaris, cam sunt ele albat, albat ara, ai sunt gavidis, tamaz mi-e eu, tamaz mi-e eu, gafat, ce înseamnă tot ați vopți, dar cine vii de antara, mănăți universitetii. Чем зяра бу мерод сес махасети мен залян тут вот шури зарибо и сева йолду маги тамасац акс карчинеби исе рогоц мец залян сайнер супиронеба да ай тамази унда гамиде чуни сит эсе вокс мизани ро тамази ар унда чис сис мирма сия самтарус меурасин номери гахала вахта камалазе залян саварели да залян тесери карси символурия титул моисуро мажоритарис кандидати айце тину беши Indiana dar nu ne vrea să avem gama jucăci, nu titul noi cu oro, vă va dicle mi-vă să-mi spus, da? Mi-ați sângele rău, au să văd gaima ce s-a ce ce-și. Aia zi la hoțul, ce ai putele intrigare, asta se văd de voi, dar să-l apel intrigare, vă rea lăză. Vă dă nu? Chii, e tine ori să-i scălța lăși, să-l Activurat, consultație între bulu, proces agiro, ca hazganda, ce unii bundi sevria, sapcios sevria, axele, ce unii tanam șobul, vă smagram, să ieși la ați majoritatea ruscă, îndată iată. Dacă ideea este și echipa tu și ele, babeu, sau problemă, rog, virul la teu și echipa, vădăt, păi nimeni oglă, calvătănie, ca trebuie nehotel, tu ori să ai tot să ieși, calvătănie. Ale, varga, ca să agiro, varas. Arceam, să amis agiro, mă gând, zalea, mi-e lorgă, vechi. Nemaxus mi-s pirul șefedra, ce inițiativă trebuie să se facă, dar în să schițe. Nu gafia eu în maxul lui da. Am ați putut dinamic la era lucrul și gândia să ați gândit la asta să metrit. Ca să spasă fi o sadă, da mahene, tauzul da mahene, tauzul da ghivi, da da ghivi cu zgurit, da, intri da mahene, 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 da Turam și ele vadă mențe cărți cu care așa poate să-mi să pune să visezi arsul. Funcția să cumut a xalgat de gafă. Acest să cum este. Este aici pirueli din tavare. Rom pirueli numeri a gafă. Iis rom. Axali să fac gafă tam al drulat. Este să interesua. Cine iis rom? Cu în cărți sunt tam. Vela partid. Gafă axali partid. Să mă tap. Vela istoria. Cartul dulce ne ba. Democratul Sakatul Varis, Ahali Dapuz Nebuli, Ahali Zalian, Hudin, Ahali Sahibs, Zalian, Hudin, Ahali Sahibs, Ahali Sahibs, Amasa Zalian, Gargat, Ahali Sahibs, Ahali Galadze, Idevra, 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 Idevra,
Chelsea-Bruce იგრივა და ჩამოყალიბდეს კოალიცია. ეს თავში იყო შეთანხმებული ყველა პარტიასთან. ესეც დაგეცავით, რომ სიაში 9-ზე მეტი წარმოადგენს ახალი პარტია, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო. Am ხრივაც ვთქვათ ორი ადგილი, ვთქვათ ჩვენ ყველა ორი ადგილი გვაქვს 50% ჩვენია, ნუ ესე რომ ვთქვათ, ამ ხრივაც კარგი თანხმედა ხდება, რომ რამდენადაც ლიდერია ჩვენი პარტია, ჩვენი პარტიიდან და წარმოდგენ გარიყოთ უგნებავთ პირველი პირიც. ეს ლოგიკური იყო. Და კიდევ ბევრი რამ შეიძლება და მე მგონი რომ ძალიან სწორი არჩევანი გაკეთდა, მაგრამ მთავარი არჩევანი არის ის, რომ კახიარი ძალიან დამსახურებული და ძალიან საინტერესო. Და სხვა ფორმალური ნაწილებსაც კარგად აკმაყოფილებს მისი პირველი ნომრობა. Da, იმის შემდგომაც რაც მოდის, მანალაც გამოუცდელი, კახის გამოუცდელი, გამოცდილი პოლიტიკოსებიდან ძალიან კარგად წარმოგიდგება ერაკლი ალასანია პირველ ნომრად პრაქტიკულად, ხო? აი ეს გამოცდილებს და ახლებს თქვა რაღაც პრინციპები თუ ავიღებ, ძალიან სწორედ შემოდის ერაკლი ალასანია ძველი პოლიტიკოსებიდან, მესამე ნომერია სიაში, მაგრამ ძველი პოლიტიკოსებიდან პირველ ნომრად ძალიან ლოგიკურად მოიხსენიება ერაკლი ალასანია. Pare ჯერ არ ამჟღავნებთ ამები, არ გვაქვს საუბარი, შეგიმთაც კი უცხოა გეუბნება. Amas ვაკეთებ შეგნებულა, თუმცა მე წარმოადგენა მაქვს, რა თქმა უნდა, ვინ უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს. Patrobitsna mogesalmebit kartuli otsdebis mer shemushaobul dokumenttan dakavshidebit vinda kikhot. Ano gushi rom gaatsayit arasamtaro organizatsias da diplomatiur korpus dokumentis shefasebas patrobitsna politikuri opozitsiuri spektrebidan khalsuflebis armadgalebisgan da ligi ekspertebisgan svadasvobari shefaseba moqva mat es dokumenti populisturat pretenziulat chepasat ultimatomadats ki anpes. Evgat pikrobat to moqvasi arani korvani shefaseba am dokumentis. Kho albat es ari moulodreli esets unda qopileko. არაერთგვაროვანი და კრიტიკული შეფასებები უნდა ქონდებოდა განსაკუთრებით ხელისუფლების მხრიდან. ამაში თქვათ ამაზე არც ანალიზს არ გაგვიგებია და არც წამიგეთქვას მათ შეფასებები რომ არ გაგემალოთ იმდენად არ საინტერესოა ჩემთვის. მაგას არ აქვს მნიშვნელობა რა სიტყვენ ისე რა სიზამენ იმას დავეგოთ და საწავლებ და რაც გააკეთებენ და რაც არ უნდა მოხდეს და როგორც არ უნდა მოხდეს მთავარი აქცენტი რაც გავაკეთეთ ჩვენს განცხადებაში არის ის რომ მაგათ ქმედებას დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. Დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენ აუცილებლად ერთ აზრზე ვიქნებით. საერთაშორისო თანამეგობრობა და კოალიცია ქართულ ოცნება აუცილებლად ერთ აზრზე დავდივით ელემენტარული მიზეზის გამო, რომ ის დარღვევები, ის უკანონოები, რაც მათ ჩაიდინეს, ძალიან მარტივი გასაგებია ევროპელებისთვის და ამერიკელებისთვის და ერთ ხედვას, საერთო ხედვას გამომუშავებთ ჩვენ. ამის საფუძველზე მათ შეგვათ ორი არჩევანი. აქაც არ აქვს სხვა დიდი ძლიერისმები. ან დაიქიონ უკან და დარჩენ და დაიქონდება რომ კანონს და კანონიერების ფარგლებში ანარადა ვარის მიიღებენ კიდევ რომ მათ და ამ მეთოდით თუ ესენი გააგრძელებენ და ეს მეთოდი ის არის რომ შეუძლიათ ამათ ნებისმიერი შედეგები გადახიონ და გაწეროთ თავის მიიღებენ ვარის. მე მაქვს ხედულობაში ის რომ ორი არჩევანი აქვს მათ. პირველი რომ დაიქონდება რომ და ეხლა ამ დარჩენილ დროში მაინც დაბრუნდნენ კანონიერების ფარგლებში, ასეთ შემთხვევაში ქართული ხალხის არჩევანი გაიმარჯვებს და ჩვენ პირადად დათანხმებული ვართ ამას. როგორიც იქნება და ვიცით კარგად, მაგრამ შეინარჩუნებენ იმის საშუალებას სააკაშვილი პირადად და მისი გუნდის წევრებიც, რომ ისეულად საქართველოში ციცხოვრონ და გარეთაც გაესვლებოდეს. შემდგომში თუ შემთხვევა იმ შემთხვევაში თუ გააგრძელებ ამ ხელწერით და ესეთი ინგრევი ჩავლენ ბოლომდე, რა თქმა უნდა, მათ არავინ არაფერს არ გაუკურნებს. შესაბამისად, რესურსები მათ არ აქვს. იმის რასაც ეს ებრძვის და ოცნებობს ეს კაცი დიქტატორობის რესურსები არ აქვს მას არც ჩიგნით და არც გარედან არავითარ ხმალდახალდაჯერ არ იქნება. ჩიგნით არც პოლიცია და არც ჯარი ქართულ ხალხს არ დაუპირისპირდება და ჩვენ დაპირისპირებაზე მოწოდებასაც არ გავაკეთებ. ვაკუუმი შეიქმნება, იმ ვაკუუმში მას ექნება გარედან იზოლაცია, არც ნავთობი აქვს მას, არც ფინანსური ნაკადები აქვს, არაფერი არ გააჩნია იმისა რომ სახელმწიფოებს რომლებსაც ეს ოცნებობს რომ არსებობენ ესეთ სახელმწიფოები, დიდი სახელმწიფოები დღეს რომ ახერხებენ არ გულსმინონ ევროპას და ამერიკას და არ დაეკონდება რომ დემოკრატიული საერთაშორისო თანამეგობრობის მითითებს და მაინც ახერხებს ამის პირობები მას არ აქვს. მის ერთი გოზირი მუდამ მოსვლის დღიდან იყო რომ ეს არის დემოკრატია. როგორც კი ამაზე უარს თქვის და ხელს ხარ ამას მოაწერს, ის ელემენტარულად საკუთარ მომავალს გაინადგურებს, მაგრამ საქართველოს და ქართულ ხალხს ვერაფერს აღარ დააგებს. შესაბამისად, ჩვენი განცხადებისაზე არ იყო მათი რეაქცია როგორი იქნება. ქმედება ვნახოთ როგორი იქნება მათი. მათ აქვთ არჩევანი. ჩემი დიდი სურვილია რომ ესენი დაბრუნდნენ კანონიერების ფარგლებში. მე არავითარი სურვილი არ გამაჩნია რომ ნებისმიერი ქართველს არ კონდეს და დაზარალდეს ინდონეზიაში რომ არც გარეული გაესლებოდეს და არც საქართველოში ეცხოვრებოდეს. დიდი ილუზია არ აქვს, მაგრამ იმედი არის, კარგი უცილად რომ გონს მოვლენა. და რაც გინდა ციტყვა ტერმინის მოიფიქრეთ და მოუძიეთ. პრინციპში ჩვენ ვაგრძელებთ არჩენებს, ერთი წუთით არჩერდებით, მათ აქვს დრო
აქვს საშუალება, აქვს პირობა იმის, რომ ელემენტარული სახე შეინარჩუნონ და ქვეყანასაც შეუნარჩუნონ და ნუაჩვენებენ ამ სიველურეს და იმ სიუხეშეს და იმ ძალადობას, რასაც ახორციელებდნენ ამას, ნუ გაიტანენ და ნუ გააცნობენ ყველას, იქნებ მოახერხონ ეს და ამის საშუალება მივეცით მათ. ჩვენთვის მთავარია და დარწმუნებული ვარ ჩვენ ერთ რამეში, რომ საერთაშორისო თანამეგობრობასთან აუცილებლად მონახავთ საერთოენას და ჩვენ გვექნება საერთო პლატფორმა. მათ როგორც უნდათ ისეკნათ, მათ დიდი არჩევანი არ აქვთ, მაგრამ აქვთ მაინც არჩევანი და ჯობია აირჩიონ ის, რასაც ცივილიზებული ხალხი აკეთებს და ცივილიზებული. ბატონო ბიძინა, მე ჩაგეკითხებით, მაია ფანჯიკიძე არ არის სიაში და სხვა თბილისის მაჟორიტარებში? მაია ფანჯიკიძე მე მგონი მე-14 ნომერია, აბანახეთ კარგად, აბა თუ გავარტყი მაგარი იქნება, აბანახეთ. არა, გაქვს სია წამოღებული, არა გაქვს? არა გაქვს სია წამოღებული, მე-14 ხარ? აი მე-14 გავარტყი ზუსტად. ვისთან? სააკაშვილთან სიამოვნებით, ვისთან? როგორ არ მიიღებს, ოღონდაც წესების დაცვით. ამ ზღაპრებს ნუყვებიან, ახლა წერილი ჩავიკითხე, პირველი არხმწერ და რაღაც აბლაბუდას, რომ აქ უცხოურ ორგანიზაციებს იხსენებს, რომ იმათაც იციან, ისინიც გვეხმარებიან და რაღაც მეთოდიკა შევიმუშავეთ. თავი დაანებონ ამ ფორმალობებს და სიღალბებს. კეთილინებონ და გაამზადონ ველი იმისთვის, რომ დებატები შედგეს და შედგეს რეალური დებატები და თავიდანვე ნუამზადებენ ისეთ მინდორს, სადაც არავინ არ მოვა. არ დაждდება კახიკალაძე ფსევდო ოპოზიციონერებთან და არ იქნება იქ ასეთი დებატები. კი ბატონო, კი, როგორ არ დაждდება? კი, როგორ არ დაждდება? კი. ბატონო ბიძინა, თქვენ გააჟღერეთ თქვენი ოცნება აზერბაიჯანსა და სომხეთთან დაკავშირებით. ჩემი ოცნება არის ისიც, რომ რეალ ტივი ჩადგეს ხალხის სამსახურში და ამას მოახერხებს რომ ისე. აზერბაიჯანსა და სომხეთზე კითხოთ ბატონო ბიძინა. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა იცით აზერბაიჯანსა და სომხეთ შორის არსებულ კონფლიქტზე, როდის დაიწყო, ის ნიადაგზე დაიწყო? შეგიძლიათ გითხრათ? მე ერთ რამეს შეგახსენებ თქვენ. აი თქვენ პირადად ეს არის პირველი შემთხვევა. მე არ ვაპირებ თქვენ გაკვეთილების ჩაგაბაროთ და თქვენ ისწავლეთ ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ ისწავლეთ ცოტა ჟურნალისტიკას და ქსელებს ისწავლეთ. და ნუ ვცდილობ ჩემთან ნოდაგუბაზე დაბადების დღეს და დასაფლავების ადგილს თქვენ გითხეთ, ხო? ისწავლეთ ჟურნალისტიკა. სწორედ მოეკეთეთ საკუთარ თავს პირველ რიგში და პატივიესით და მერე პატივიესით თქვენს რესპონდენტებს. შემდეგ შეგაკვეთილი ჩაგვაბაროთ. ბატონო ბიძინა, შეგიძლიათ ცოტა მაინც გაიხსენოთ? შემდეგ შეგიძლიათ. დიახ. ჩამოგითვალოთ კიდევ გნებავთ? არა, იმას მოგცემთ, კი, დაწერილებს მოგცემთ. არა, დაწერილი კი არა. უბრალოდ აი არ მეგონა რომ იგივე სახეები იქნება. ყველა მიეცი, თელი ჩამოიტანეთ, თელი ისა, რა ქვია, სია და დაურიგეთ, ვისაც აქვს სურვილი, 200-ს მოგცემთ და მაგათ. არა, მე მაინტერესებს ბატონო ბიძინა, აი ის პარტიების ხელმძღვანელები, რომლებიც არც რეიტინგით გამოირჩევენ, არც არასდროს არჩევნებს. ჩვენ გაფრთხილებაში ჟორჟოლიანები, ჟორჟოლიანი, ისა მწვანეები, აი რა პრინციპით მოგახსენებთ? კარგი შეკითხვა. კარგი შეკითხვა ძალიან. მაგარების სხვა ვიღაცებზე უკეთეს. კარგი შეკითხვა ძალიან. გოგითოფაძე ადრევე შემოგვიერთა და პირველი დღიდან ჩვენ ხარდაჭერებში მოიხსენიებოდა. რაღაც ეტაპზე მათ გაუჩნდათ ვაკუუმი და პოპულარული აღარ იყო რეზოლუცია გადაარჩენ საქართველოს, მაგრამ მათ აქვს კარგი, ძალიან დიდი ხმაურია, იქნებ ცოტა დავწრანდეთ. მათ აქვთ კარგი ისტორია და კარგი გამოცდილება და გოგის დიდი ხანია პირადად ვიცნობ. და ამიტომ არ გავაერთიანებ თქვა სხვა პარტიებთან, გასაგებია რომ მათ კონდათ ვაკუუმი, მაგრამ რაღაც ეტაპზე ესენი იყვნენ ძალიან პოპულარულები, თუ გახსოვთ. რაღაც ეტაპზე იყო რამდენიმე წლის წინ და ნუ ისტორია აქვს. შედარებით თქვა დაბალ რეიტინგული და ნაკლებად ცნობილი ჟორჟოლიანი გახლავთ სოციალ-დემოკრატიული პარტია და მწვანეების პარტია გიორგი გაჩეჩილაძე. მე ორივეს პიროვნულადაც ძალიან დიდ პატივსაცემ შემ და მათ პარტიებსაც სიმპათიურად უყურებ. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც მათ არ აქვს დიდი რეიტინგი და არ არიან ძალიან განვითარებული თქვა და არ არიან ისეთი ფორმირებულები, არ აქვს რეგიონები და ესე შემდგომ, მაგრამ აქვს ძალიან სუფთა ხელწერა თავის არსებობის მანძილზე. შეიძლება აგიზე გაქვთ ეჭვი, რომელი არის სოციალ-დემოკრატებზე თუ მწვანეებზე? ჩემი და აი რა არ მოგცოთ სოციალ-დემოკრატების. მე მგონი რომ ძალიან სიმპათიური გახლავთ ჟორჟოლიანიც და რაც დავარია, იდეა რა იყო? ერთი, რომ ისინი იმსახურებენ და არა ის იდეა, რასაც მე ახლა გეტყვით, კიდე მეორე პრინციპი რაც იყო ჩემი, რომ საქართველოს მოსახლეობაში არის აბსოლუტურად სწორი განცდა, რომ არავინ არ უნდა დარჩეს რეალური ოპოზიციის მიღმა. და ჩვენ ამით ვაჩვენეთ და თავარი იყო რომ მათ ეკუთვნოდათ მერთული და მათ აქვთ ისტორია და დამსახურება. მეორე ნაწილი, რის საფუძველზეც ისინი მოხდნენ ჩვენ სიაში და ჩვენ ყველასთან მუშაობდით, ამის სამტკიცეა ეს, რომ ჯანსაღი ძალები, რომელიც არსებობდნენ რეალურად, ჯანსაღი ოპოზიციური ძალები საქართველოში, ჩვენ ყველასთან ჰქონდა მცდელობა და აი მაგალითი ესეც იმის გახლავთ, რომ ჩვენ მოახერხეთ
ვისაც რეალურად სურდათ და რეალური სურვილი ჰქონდათ და წარმოადგენდნენ ესეც და ქვეყნის მომავალზეც ფიქრობდნენ. ასეთში შეგახსენებთ უგნებავთ. ეს იყო ქართული ოცნების ცენტრალური ოფისი. მე შეგახსენებთ კოალიციის საარჩევნო სიის პირველი სამეული. ასე გამოიყურება კახი გალაძე, მანონა კობახიძე, ირაკლი ალასანი, აღწევში კი კოალიციის ლიდერი ბიძნე ივანიშვილი ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს.